საქართველოს ევროპის სამოქალაქო ავიაციის კონფერენციის წევრ სახელმწიფო და საავიაციო ხელისუფლებების დირექტორთა შეხვედრას მასპინძლობს. 4-დღიან კონფერენციაში 44 ქვეყნის წამყვანი საერთაშორისო საავიაციო ორგანიზაციის პირველი პირები მიიღებენ მონაწილეობას. სამოქალაქო ავიაციის სააგენტო, რომელიც ღონისძიების მასპინძლობის ინიციატორია, ფიქრობს, რომ საქართველოს შესაძლებლობა ეძლევა ავიასატრანსპორტო სფეროში მიღწეული შედეგები და დარგის განვითარების სახელმწიფო პოტენციალი ავიაციის საერთაშორისო ორგანიზაციების წინაშე წარადგინოს. რასაც მომავალში შესაძლოა სპეციალური ფონდებიდან ბიზნესობრივი პროექტების დაფინანსებას მოყვეს. ევროპის სამოქალაქო ავიაციის კონფერენცია ყოველწლიურად იმართება და მასზე საერთაშორისო უსაფრთხოებისა და უშიშროების სფეროში მიმდინარე უმნიშვნელოვანეს საკითხებს განიხილავენ. I am convinced that there will be a strengthening. Კიდასტურებ რომ თქვენმა ქვეყანამ სამოქალაქო ავიაციის დარგის განვითარების პროცესში მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. ამასთან ამ სფეროს სამომავლო წინსვლას ხელს ისიც შეუწყობს, რომ საქართველოს ტურისტული პოტენციალი წლიდან წლამდე მატულობს. ტურისტებისა და შესაბამისად გზავთა ნაკადის გაზრდა კი სამოქალაქო ავიაციის სექტორში კონკურენტუნარიან გარემოს დახვეწავს, რაც საერთაშორისო ავიაკომპანიების მხრიდან მეტ დაინტერესებას გამოიწვევს. ჩვენ გვაქვს ღია ცის პოლიტიკა ყველა ქვეყანასთან, ისე როგორც ეს ცივილიზებული სამავიაციო სამყაროში ხდება, შესაბამისად ის კონკურენტული გარემო, რომელიც იქნება, ბუნებრივია განაპირობებს მომავალში ტარიფების შემცირებას. გვეძლევა საშუალება დაუახლოვდეთ კიდევ უფრო ევროკავშირის ქვეყნებს, მივცეთ საშუალება ამ ქვეყნებს შეისწავლონ ის რეფორმები, რომლებიც ჩატარდა ამ სფეროში საქართველოში და გვაძლევ საშუალებას იმათთან ერთად გადავდგათ შემდეგი ნაბიჯები ამ სფეროში.